ქართული ეცნების წევრი ნიკოლოზ ჭიჭალიშვილი პოლიციის მხრიდან დაშინების ფაქტებზე საუბრობს. ჭიჭალიშვილის კახეთის რეგიონის სამსახურის უშიშროების უფროსის მოადგილე სოზო ციციშვილი დაემუქრა და იმ შემთხვევაში თუ ქართულ ოცნებას არ დატოვებს დაჭერით დააშინა. გუშინ თვალავ სიღნაღში კოალიციის მხარდამჭერი სასაფლაოზე აიყვანეს და სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაღერეს. ნიკოლოზ ჭიჭალიშვილი საჩევარს პროკურატურაში ორ შაბათ შეიტანს. მაშანტაჟებს ჩვენი რაიონის უშიშროების უფროსი სოსო ციციშვილი, პოლიციის უფროსის მოადგილე ბესოლე კიაშვილი. ეს პირდაპირ მითითებით მოდის იმათიდან, ჩვენი ყოფილი დეპუტატიდან ნუგზარა გულაშვილიდან და საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე კოტე ჯანელიძედან. პირდაპირ მითითებით მუშაობენ ჩემზე, პირადად ჩემზე და ჩემს ოჯახზე, იმიტომ რომ სამი დღის წინ რაღაც შელაპარაკება მომივიდა ამ ჯანელიძესთან, რატო არ მე გაერთიანებული ქართულის ნიმაში და რატო არა ვარ ამ პარლამენტში მთავრობაში, ვიღო ჩემთან უარყოფითი პასუხი შედეგადაც. Ну გადავიდა ჭკვიდან და დაურეკა უკვე იმათ რა, რომ მე ვარ ვიღაც დაუმორჩილებელი, ალბათ ფიგურა რაღაც. პირდაპირ ზეწოლა წამოვიდა ჩემზე. წამიყვანეს დღეს ახლიდან, გამიყვანეს, ამიყვანეს სიღნაღში სასაფლაოების ტერიტორიაზე კოტეჯებში. უშიშროების უფროსმა და პოლიციის უფროსის მოადგილემ, ну их მე სამი პირიც არ ვიცი ვინ იყო, რა ვერ ვიცი ნამდვილად, იმას ხმაც არ მოუღი, არ ვიცი ვინ არის. იყო მუქარა ოჯახის განწარებით. ვაპირებ თავი პროკურატურას მიმართოთ საჩივრით აღნიშნული პირების კანონმსაჯულო სიმკაცრის დასჯასთან დაკავშირებით, როგორც მოგეხსენებათ, ბატონ ნიკოლოზმა გააგიცხადათ, თუ ვინ მოწნაწილეობდა მის მოტაცების ოპერაციაში, ამას მხოლოდ შემიძლია მოტაცების ოპერაცია დავარქვათ.